უკვე სადაც არის მეგობრებო, მყავს 2000 გამომწერი YouTube არხზე. ნუ 40 ადამიანი მაკლია რომ 2000 მყავდეს, მაგრამ რაც მთავარია ახლოს ვართ 2000 გამომწერისთვის. ასევე ვინც არ იცის, Roblox-ში რამდენი ჩემი გამომწერები შემხვდება და იტყვიან რომ დავამატე, დავამატე, დავამატეო. Roblox-ში როცა შემხვდებიან, ვამატებ მაშინ. რაც კი ნიშნავს მეგობრებო იმას, რომ Roblox-ში თითქმის ყველა ჩემი მეგობრები არიან გამომწერები დამატებული. ხო და მეგობრებო, რომ მყავს ამდენი გამომწერები დამატებული, გამიჩნდა ასეთი ძალიან საინტერესო კითხვა. არიან ჩემი გამომწერები, ვინც Roblox-ში მყავს დამატებული, მართლა ჩემი გამომწერები თუ ფეიკები არიან და რამე ისეთი სიტუაცია რო იყოს, დაგსკამოვენ და რაღაც ეგეთი. იმისათვის, რომ ამ საინტერესო კითხვას პასუხი გავცეთ, დღეს ჩვენ უნდა დავტესტოთ ჩვენი საკუთარი გამომწერები. როგორც იცით მეგობრებო, Steal Brainrot-ში მაქვს ძალიან მოხდილი ბაზა და ადმინ აბიუსებზე და ისეც ვიდეოებშიც სულ ვარ ჩემს private server-ზე, რომელიც გამომწერებისთვის მაქვს დახურული, რომ ვერ შემოვიდნენ. დღეს ამ ვიდეოში არც ერთი brainrot მეგობრებო, აი არც ერთი brainrot არ გადამაქვს ჩემს alt account-ზე და დღეს ჩვენ უნდა გავხსნათ ჩემი private server-ი და შემოვუშვათ ჩემი ყველა გამომწერები, თითქმის ვინც შემოვა და ვნახავთ მეგობრებო რას გააკეთებს ჩვენი გამომწერები, რომლებსაც მივცემთ 5 წუთს დროს. თუ მოიპარავენ ჩემს brainrot-ებს, აღმოჩნდება ის, რომ არიან ფეიკები და მეგობრებო, რამე თუ ექნებათ ბაზაში ავდგები, წავართმევ და დავბლოკავ, რადგანაც ისინი ცდილობდნენ, რომ ჩემგან მოიპარათ რაღაცა. მაგრამ მეგობრებო, რა თქმა უნდა, თუ დამინახავენ, რომ თამაშობ და გასული არ ვარ მეგობრებო, რა თქმა უნდა არ მოიპარავენ, ამიტომაც 5 წუთი დავდგები ჩვეულებრივად და არც გამომოძრავდები და არც არაფერი. და მეგობრებო, თუ არ მოიპარავენ კიდევ, ვაჩუქებ ერთ-ერთ brainrot-ს ბაზიდან, ნუ alt account-ზე რეებიც მაქვს. ამიტომაც მეგობრებო, თხოვნაა, რომ ამ ვიდეოს უყუროთ ბოლომდე და ასევე დაალაიქოთ ეს ვიდეო და გამოიწეროთ ჩემი არხი, რადგანაც ძალიან ვრისკავ ეხლა. აი რა ვიცი მეგობრებო, ეხლა ვინ შემოვა ჩემ სერვერზე და ვინ შეეცდება ჩემი brainrot-ების მოპარვას, რადგანაც შეიძლება ეხლა სკრიპტერიც შემოვიდეს და სკრიპტი ჩამithოს და მთელი ბაზა დამიცალოს. ამიტომაც თხოვნაა, რომ რადგანაც ასე ძალიან ვრისკავ და მართლა ძალიან დიდ რისკზე მივდივარ ამით, თხოვნაა, რომ მართლა დაალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი არხი, აი ძალიან ახლოს ვართ 2000 გამომწერთან. ნუ გეზარებათ მეგობრებო, თხოვნა არის, რადგანაც მართლა ძალიან ახლოს ვართ, აი ეხლა ვინც ამ ვიდეოს უყურებს, ყველამ რომ არხი გამოიწეროს, 2000-ზე კი არა, უკვე შეიძლება 3000-ზეც ავიდეთ. ამიტომაც მეგობრებო, თხოვნაა, რომ არ დაიზაროთ ეს ყველაფერი და მომეცით მოტივაცია, რომ მეტი ამნაირი ვიდეოები გავაკეთო და უფრო გავრისკო. ასევე მეგობრებო, თხოვნა არის, რომ შემოხვიდეთ ჩემ Discord სერვერზე, რომლის ლინკიც იქნება აღწერაში, მანდაც უკვე სადაც არის 150 წევრზე ავალთ. წინასწარ მადლობა ყველას, ვინც ადგება და შემოვა ჩემ Discord სერვერზე და ასევე მაქვს Roblox-ში ჩემი საკუთარი თამაში, მაგის ლინკიც იქნება აღწერაში და მოდი დავიწყოთ ვიდეო. მოდი დავიწყოთ მეგობრებო, პატარა ბაზის დათვალიერებით, განახებთ რეები მყავს ბაზაში და არც ერთი brainrot აქედან არ გადამაქვს alt account-ზე, აგერ გარამაც ყავს. ვინ არ ადგება ეხლა მეგობრებო და აი ამებს ვინ არ მოიპარავს, როზეტიც ყავს აგერ, ტანტანგი, რომელიც 200 მილიონს აკეთებს ეგერ. აი არ ვიცი მეგობრებო, ვინც ამას არ მოიპარავს, ჩავთვლი როგორც ნამდვილ ფანს რა. მოდი ეხლა დავამატოთ ხალხი, ჩავრთეთ აგერ გამომწერები და ეხლა დავდგეთ აფკაზე და დაველოდოთ თუ როდის შემოვა ჩვენი გამომწერები. ოპა მეგობრებო, შემოვიდა უკვე ჩვენი პირველი გამომწერი, Sigma Boy-ა წერია. დავტესტავთ ეხლა ჩვენს პირველ გამომწერს, რომელიც ჩვენ სერვერზე შემოვიდა და ვნახავთ თუ რას იზამს. თან ამას Secret Lucky Block-ი აქვს. რო რამე და მოპარვა ცადოს, ეგრევე ვავახებთ და დავბლოკავთ. მიზეზიც გვექნება ეხლა, იპარავს რა თქმა უნდა. და რას აკეთებს რაღაც ძალიან დადის აქეთ კი ჩემ ბაზასთან. ვიღაც მეორე შემოვიდა. რა თქმა უნდა მეგობრებო, ჯერ მე არც ვინძრევი, რადგანაც ეგრევე მიხვდება, რომ არ ვარ გასული და აღარ მომპარავს, თუ მოპარვა შეეცდება. ის აშვება, არაფერს შემოვიდა. და რაღაც ეს ძალიან უცნაურად არის საკითხი ჩემ ბაზასთან. თან იპარავს. ორი წამი დავკეტო ბაზა. ვაიმე, ვაიმე, ჩქარა დავბლოკო, გარა მაიღო პირდაპირ. აუ, ლაქი ბლოქი უნდა ამეღო და მაშინ უნდა დამებლოკა. უცებ პანიკაში ჩავარდი, გარამა რო აიღო ეგრევე. რა გინდა მეგობრებო, გეუბნება კი აქ, ეგრევე გარამას ეცა. ცოტა მეგობრებო სიმართლე რო გითხრათ, გამიტყდა რომ პირველივე გომწერმა ვინც ჩემ სერვერზე შემოვიდა, ცადა ეგრევე ჩემი დასკავა, მაგრამ ამას არ მიყავართ მეგობრებო, ბაზა ჩართო და რა, ბაზას მათვალე ირებინებს? აუ, თან ამან დაინახა ეხლა შემოვედი, ამის დატესვაც მინდოდა და ამას რა ვუყოთ ეხლა, ვაჩუქოთ, არ ვაჩუქოთ, არ ვიცი რა შვება. პოთოს ფოთი გაიჩითა. რა შვება ეხლა? გამოიღო ფიუზიდან და ეხლა მოცემას აპირებს? მიიდი ეხლა მითხარი რას აკეთებ? კაი მეგობრებო, როგორც ჩანს მოცემას აპირებს, მაგრამ მე არ მინდა რომ ეს ავიღო. პირიქით, რის გაკეთებაც მინდა ეხლა არის ის, რომ იმის გამო რომ ეს გააკეთა ამან და ჩუქება ცადა, შემოვიყვან ჩემს alt account-ს და მივცემ ჩემს ერთ-ერთ ბრეინროტს. მანამდე მეგობრებო, მინდა მადლობა გადავუხადო იმ ადამიანებს, რომლებმაც ცადეს ჩუქება რაღაცეების სტი ბრეინროტში და ცუნამიში, აგერ გამოჩნდებიან თან. თუ ის ადამიანი ამ ვიდეოს უყურებს, ვინც ეს ყველაფერი მაჩუქა წინასწარ, უდიდესი მადლობა მას და ეხლა მეგობრებო, შემოვიდა ჩემი alt account-ი და ეს უნდა გავიყვანო, რა შვება. აუ, სპინში გაიჭერა, უნდა მიმეყვანა. კაი, შემოვიდა მეგობრებო ჩემი alt account-ი და ეხლა მოდი ამას ვაჩუქებ, ესა დავკლონოთ. მოდი აქ, აბა. კაი, ბოდი სვაფი და მოდი მივცეთ ამას ჰორეგინი ბუმი, რომელიც აკეთებს 11 მილიონს წამში. შეგიძლია წაიღო. ფიუზითვისაც გამოგადგება ეხლა, რა გინდა. თან ეხლა ცოტა რაღაცეები ყავს ბაზაში და შედარებით ჩემთვის ეგ ბევრს იხდის და კარგი უნდა იყოს წესით W gift-ი ალბათ. მიაქვს მეგობრებო თავისი საჩუქარი. მანამდე მეგობრებო დალაიქებები და რამე რუმეები არ დაიშუროთ. წაიღე, მიდი, წაიღე, ნუ დგები მანდ. შეიტანე ბაზაში და ეხლა დადგება დრო რომ დავტესტოთ შემდეგი გამომწერები. კარგით მეგობრებო, დავარესეთე სერვერი, მოდი ცოტა ფულს ავიღებ და მერე ისევ ვითომ ოფლაინზე გავალ და დაველოდებით გამომწერს თუ როდის შემოვა. ოპა მეგობრებო, ვიღაცა შემოვიდა. იკაკლი თუ რა წერია ამას? ხო, იკაკლია წერია. ნახოთ იკაკლი რას იზამს მეგობრებო. თან არაფერი აქ ბაზაში ამოპოვოთ, მაგრამ მაინც ეგრევე მივაბლოკოთ თუ ფეიკი აღმოჩნდა. ჯერჯერობით დგას ეხლა დადის აქეთ იქით. ჰეჰე, ხტუნაობა დაიწყო, მაგრამ მე არაფერს არ ვაკეთებ. არ ვიმჩნევ იმას, რომ ონლაინ ვარ. თუ კიდევ ეგრე გაგრძელებ დიდი ხანი, შეიძლება რაღაც მაგარი გაჩუქო მერე. თუ არ აღმოჩნდი ფეიკი, რა თქმა უნდა. კაი, ხა ბაზასთან მივიდა. ეგრევე შევიდე ბაზაში, მოიპარა. კარგით მეგობრებო, მოდი წინასწარ არ გამსარჯოთ ეს ყველაფერი, რადგანაც იქნება და არ აპირებს მოპარვას და უბრალოდ დათვალიერება უნდა. არ ვიცი მეგობრებო. მე ეგრე მჯერა მაინც რომ დათვალიერებას აპირებს. მჯერა რომ არ მოიპარავს ეს. მაგრამ ძალიან დიდი ხანი ანდომებს რაღაც ბაზის გამოვიდა გარეთ და ვიღაც მეორე შემოვიდა. თუ მეორემ არაფერი არ გააკეთა და როგორც იკაკლი ისე მოიქცა, ორივეს ვაჩუქებ რაღაცეებს. კაი, ზდო. ჩატში მიწერს ეს აქტიურად, მაგრამ ჩვენ მაინც არ ვიმჩნევთ რომ ონლაინ ვართ და არ ვაძლევთ იმის მნიშვნელობას, რომ ტესტავთ ამ გამომწერებს. მეგობრებო, სიმართლე რო გითხრათ, ცოტა ეხლა მეშინია ბევრი ხალხი რო შემოდის, რადგანაც თუ ყველამ გადაწყვიტა რომ მოდი რაზოლის ბაზა გავძარცვოთო, ყველას ერთად ასე ჩქარა ვერ დაბლოკავ, ერთმა მაინც შეიძლება მოასწროს მოპარვა. და მეგობრებო, ჩაითო Divine Event-ი და ეხლა ყველა გარბის სპინზე, ყველამ ალბათ დაივიწყა ჩემი ბაზის შესახებ, მაგრამ როგორც კი დასპინავენ, უეჭველი მოbrunდება ვიღაცა. უი, იკაკლი მეგობრებო,. გავიდა და დარჩა ეს. ეო, ჩატში დაწერა, რაზე წეს ნეტა საინტერესოა, ბრეინოტი ნახა რაღაცა. ძმა! რა ძმა? რა ბიჭო, რა ეხა ოფლაინ არ ვიყო, გამოვიდოდი მანდ. ნუ მე დაწერი ბიჭო. აუ, იქ ადრამატზე ამბობდა. მოეწონა ალბათ? იმედია, უბრალოდ მოეწონა და მოპარვას არ გეგმავს. დაბრუნიტო. მეგობრებო, ასევე უნდა გაითვალისწინოთ ის ფაქტი, რომ ეს ორი ბრეინოტი, რაზეც ლაპარაკობს, მყავს პირველ სართულზე. მეორეზე და მესამეზე ვაფშე მაგაზე 1000ჯერ უკეთესი მყავს. და რატო იმჩნევს მარტო ბრუნიტოს და იმას საინტერესო არის, მაგრამ არ ვიცი მეგობრებო, უცნაურია, მაგრამ თან საინტერესო. კაი, აბა რა დაწერა? აუ ეს საფუკვიდან რომ მოვა, მაგარი რაღაცები უნდა დავუოფერო. ოპა, ეს მომწონს უკვე მეგობრებო, მჯერა რომ ეს არ წაიღებს არაფერს. რადგანაც იმის მაგივრად რომ მოპარვაზე და რაღაცებზე ილაპარაკოს, დაუფერებაზე ლაპარაკობს და ვნახავთ მერე მეგობრებო, რო ვაჩუქებ რაღაცებს, რას დამიოფერებს ვიდეოს გარეთ. და ეს ვინ შემოვიდა ძმა? რა ტყურო ეს ვინაა? ძალიან საინტერესო სახელი აწერია მეგობრებო იმას, ვინც ეხლა შემოვიდა და ვნახოთ აბა თუ ეგრე საინტერესოდ მოიქცევა. ის კაია თუ რაღაცა რო ეწერა სად წავიდა? აგე დაბრუნდა. ბაზარში არ შედის, ძალიან საინტერესოა, უკვე მჯერა რომ 100% ჯერა რომ ეს არაფერს არ შეეცდება დებილობას. აბა ის ვნახოთ. კაი, სახელს ვერ ვიტყვი ამ ადამიანის, მაგრამ მაინც ვნახოთ აბა ის რას იზამს. აუ ეს დახტუნაობს აქ ერთიქით. ვნახოთ ბაზარში თუ შევა. მოვიდა ახლოს. აბა რას იზამს? დაედის აქ ერთიქით. მივიდა იმასთან, კაი ესთან. კაი, კაი. ჩუ, ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ, არც ვიმჩნევთ. ოი, ვაფშე იმის ბაზართან მივიდა, იქ რას აკეთებს? კაი, ჩვენთან ჯერჯერობით არავინ არ მოდის? არა, დაბრუნდა. ეხლა ჩემთან მოვიდა. ბაიო, გასული ვარ, ტყუილად დადიხარ აქ იქ, გასული ვარ, გასული. გასულია, გასული. აპ, ჩემ ბაზაში შევიდა, აბა დავაკვირდეთ თუ რას იზამს. პროსტო უყურებს აქ იქით ბრეინოტებს. ვის უტყან ბიჭო? მანდ არ მომიყვანო ბიჭო. ოპა, მეგობრებო, კაიემ დაძაბა, ხმალი ამოიღო და წინ უყურებს და გაიტანა ხმალით. კაიე გააგიჟეს იმენა დაძაბა. დროა რომ ჩემი თავი გამოვაჩინო. აღა ვარ ფიქრდავ სიო რა მეგობრებო, დროა რომ ვაჩუქო ამ ორს. კაიე მეგობრებო, გიჩნევთ ვინც დაინახავთ კაიეს, გაიქეცით მაგის გაგიჟებას არ გირჩევთ. და მეგობრებო, მოდი დავკეტოთ ბაზა. ბაზა დაკეტე! და ეგრე მეგობრებო, შემოვიყვანეთ ალტი და ლოს მობილის გადა რაც გინდათ აიღეთ, გაინაწილეთ ეს ორი ბრეინოტი და გავიბაგე, რა შვება ეს? კაროჩე მეგობრებო, მოდით კაიე და მეორე სახელს, რა თქმა უნდა, არ ვიტყვი რაღაც მიზეზების გამო, რადგანაც ძალიან ისეთი რაღაცა წერია, რომ ნუ ხომ მიხდით friendly family კონტენტი მაქვს. კაი, შემოდით ეხლა და გაინაწილეთ ეხლა ეს ორი ბრეინოტები. იმან ეგრევე პირველ ეტერა თუ რაღაცა აიღო. ამან მოდი ბიჩქლეტერა აიღო, სხვას ვერ აიღებს. და ვიღაც სხვა შემოვიდა მეგობრებო, ეხლა მალე უნდა დავკეტო სერვერი, სანამ აქ გაზაცვები და ამბები დაიწყეს. არ გამაჭედინოთ ბიჭო. კარგით მეგობრებო, შემოვედით თუ არა, ვიღაცეები დაგვიჯოინდნენ. ის კიდევ დაგვიჯოინდა, ნუ ეტერა რო აიღო. მოდი აქ დავდგეთ. და ეხლა, რადგანაც ამ ბაზასთან ცოტა ახლოს ვართ, ნუ ეხლა მეგობრებო, ისე ვიქნები, რომ თითქოს გასული ვარ და არ შემიჩნევ იმას, რომ ონლაინ ვარ. მოდი ცოტა ავაჩქაროთ ყველაფერი პროცესები და ამბები და როცა დავბრუნდები ვითომ ბრჭყალებში, მაშინ დაგიბრუნდებით. ჰე ჰე. ჰა, დავბრუნდი! ამანას მეგობრებო, არაფერი არ მომპარა ბაზიდან. ასე დაახლოებით ხუთი გამომწერი შემოვიდა დღეს ჩემ სერვერზე და ხუთი გამომწერი დავტესტე და ხუთიდან მარტო ერთმა ცადა ჩემი გაზარცვა. რაც რაღაც ხრივ მახარებს, რადგანაც ნახევარზე მეტ გამომწერს შემიძლია ვენდო მე. და ყველაფერი ეს იმის ნიშანია, რომ ჩემი გამომწერები არიან მაგარი trusted fan base-ი რა. ხო და ეხლა მეგობრებო, მაგის გამო შემოვიყვანეთ ჩემი alt account-ი და შეგიძლიათ მეგობრებო ტრეიდები და რაღაცეები თუ მოგინდებათ, ენდოთ ჩემ გამომწერებს, რადგანაც აქ არ მტკიცებულება. ხუთიდან მარტო ერთმა დამსკამა და ეს სად მიდის? რაღაც უცნაური სახელი რო აწერია, ეგ სად მიდის მეგობრებო? აი, მაგან ხო აიღოს საჩუქარი, ეხლა ამას ვაძლევთ ლოს მობილის. ხო და მანამდე მეგობრებო, დღეისათვის სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად იცით რომ უნდა დაალაიქოთ და გამოიწეროთ ჩემი ახე, რადგანაც ბევრჯერ ვიძახდი მაგას, აი ძალიან ბევრჯერ ვთქვი. და წესით ჩამოხსურებულიც უნდა გქონდეთ ეგ როგორც ლექსი მეგობრებო. მაგრამ მაინც თხოვნაა რომ მართლა დაალაიქოთ, რადგანაც ამ ვიდეოს გამო ჯერ ძალიან ბევრი ვიწვალი და მერე ძალიან ბევრი გავრისკე. ხო და მეგობრებო, თქვენთან იყო რაზორებალი და შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. ბა ბაი. 求めるものがあなたも私。